შენთქვი რომ გავხდი რომ ქუჩაზე ხო სუიციდის ხო სუიციდის ქუჩაზე ხარ ახლა და ურხიჩუა შენი ქუჩა შენ ჩემი ძმა ხარ ცრიდეს მინდა რომ ცრიდეს წვიმა ჩვენ გუშინ მოკვდი და ურხიჩუა არის ქუჩა შენი და რელსი რელსებს არ აქვთ ხმა დაგან ჩვენ სხვანაირად დაგვაწყვეტენ ნერვებს და მყესებს და გულებს წყვეტენ სხვანაირად და მტკივა მაგრად რომ ორხიჩუა რომ ქუჩა შენია მარტო რომ სუიციდის ქუჩა ქვია რომ დროსის ხს გადენს რომ თებერვალი დამთავრდება დადგება მარტი და დოდეს კადე დაგან და დოდეს კადე ნახმა არ აქვთ როგორც ყველგან ისეთი ბორბლებს რკინის და დგახარ დღეებს გიჭამს ათასი მახრა დიდი ხანია წვიმის ნაცვლად სასგაზდის დორბლი და აქ და ახლა მე მოვალ შენთან მოგიყვები ორი ძმის იგავს და ორხიჩუა შენს ქუჩაზე ხო სუიციდის ქუჩაზე აღსების რიგი და ვდგავარ თორმე და გვინდა რომ წრიდეს და წრიდეს წვიმი ნოქი რომ გავა და მოდის კადრი მოდის წვიმა და მისდევს ძაღლი უსასრულობის პარალელებს გვანო გრესე მე ახლა ვდგავარ ჩემ ქუჩაზე ხო სუიციდის და დოდეს კადრი დოდესკადენ და დოდესკადენ შენ მოხვალ ჩემთან შუაციდან და აქ და ახლა ვიქნები თორმე შენ მოხვალ ჩემთან გამიხინებ შენ ჩემი ძმა ხარ და ყველა უჯრედ სააკიმლებ შეშლილი სიღრმე ხო ჩვენი ძვლები გაიტანენ სხვანაირ ექოს და სხვანაირად ჩამორეკავს რელსებზე ზარი და აქ და ახლა ჩვენ სხვანაირი გაგიჟები თებერვალს დავხრი და დავიბზარავთ ნეკნებ შევქმნით ეპოქა სახარს და ჩვენი მხრები გაიშლება ლანდების რიგად და დაიხურება მაჯები და წვივები ჩვენ წავა თორმი წვიმებიდან და დოდესკანი დაიწყებს ქოშის გენეტიკა სივცის და მკვდრებმა ისრონ ერთმანეთი დროში ჩვენ ცოცხლობ და თავებს ნერევი კლავ და აქ და ახლა მე სუიციდის ქუჩაზე ვდგავარ და მოდის კანი მოდის წვიმა და მისდევს რელსებს დოდესკანი აქ და ახლა და დოდესკანი გული გაჩერდა და ფიქრის უმთქავს ბექა ჩიტები მიყვარს რა ვიცი ჩიტის ბუდეში ცხოვრობ და ალბათ ამიტომ ბექა ვეღარ მიტევენ ვერსად და კარი ჩაკეტეს გაბზარული მაქვს ხამდე ლავიცი იმ ქუჩას მარტო არ მიმაკარო ვითომ ცხოვრობ და ვითომ ვაკეთებ რაღაცას მაგრამ მაინც ნამდვილი იქნება ჩემი წასვლა აქედან მართლა არ ვიცი ამ გზით სად მივიდე 1000 სიკვდილზე რატომ დაკიდეს ყველა ნაბიჯი ზის ბეღურების გაფრენის დროა და цаრიელი როგორც ნიჟარა ზღვების ხმაურმა რომ მიატოვა ისევ ჩურჩუნე იყოს რაც არის ელი ბექა ჩიტები მიყვარს იცი მეც სუნთქავს ტოვებდი ჩიტის დღიურში ალბათ საღამოს ისევ იწვიმებს ალბათ გავა და სახეს მიუშვი.